სალამშიდობისა. გამარჯობათ, პატივცემულო ტელემაყურებლებო. გამარჯობათ. სალამშიდობისა. ეთერშია საინფორმაციო. ინფორმაციები აფხაზეთის შესახებ საინფორმაციო სააგენტო მოამბე ექსპრესის კორესპონდენტს აფხაზეთის შინაგან. Საგამომშვიდობისა, ჩვენი საინფორმაციო სამსახური განაგრძობს მუშაობას ეთერშია მოამბის გამოშვება. იყო უცხოეთის ახალი ამბები მოამბეში სპორტის დროა. სალამშვიდობისა გიორგი გულბანს მოგესმინათ. სალამშვიდობის. თავდაპირველად 4-2 ყველაზე მნიშვნელოვანი საფეხბურთო ფორუმის საპირდაპირ ეთერში მუშაობს საზოგადოებრივი არხი საინფორმაციო სამსახური. დღეს თავერთებს და მოვლენებს მოამბე წარმოგიდგენ საღამოს დრბოთ. საღამომშვიდობისა პირდაპირ ეთერშია მოამბე 20 საათზე ახალ ამბებს.
უბედური. Ჩუნებს მინისტრის პორტფელს. მომავალი წლიდან მთავრობა პენსია მილორავას ქუჩაზე. საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ მოამბეს 20 საათზე. Сагамо მშვიდობისა, თქვენ უყურებთ მოამბეს 20 ლარის კურსი თითქმის 2 თეთრით დაეცა სავალ საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ მოამბეს 20 საათზე. დღის მთავარ თემებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. მოახერხებს თუ არა მმართველი გუნდი და ოპოზიცია საკონსტიტუციო პროექტზე შეთანხმებას ოპონენტების პირობა და მოწოდება პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან. გამშვიდობისა, თქვენ უყურებთ მოამბეს 9 საათზე. სტუდიაში თამარ ფიროსმანიშვილი მუშაობს. გამოშვებაში დღეს ნახავთ თორმონკურსო პროგრამას. გამოშვებას ვიწყებ ჩატილის გზაზე მომხდარი ტრაგედიით სოფელ